გამარჯობა, დღეს გვაქვს კიდევ ერთი პოდკასტი ჩვენი ღანის კონკურსის ფორმატში და ჩვენ მოვიწვიეთ ჩვენთვის ძალიან საყვარელი და ძვირფასი ადამიანი ბატონი ოთარ ქრივიშვილი, ქართული კულტურის მკვლევარი, რომლის ლექციებიც ალბათ მოსმენილი აქვს ფართო საზოგადოებას, მაგრამ ჩვენ მაინც ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ კიდევ ერთხელ გავესაუბროთ ბატონ ოთარს და რაღაცა ჩვენთვის სასარგებლო და ახალგაზრდებისთვის, ვინც ჩვენ კონკურსში მონაწილეობენ, რაღაც კიდევ სასარგებლო ინფორმაცია მივიღოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ ოთარ. მოგესალმებით. ჩვენი კონკურსის, ასე ვთქვათ, მთავარი თემა არის სიყვარული, როგორც განხთობის გზა. და აი ამ თემაზე, ესე იგი, ჩვენი ახალგაზრდები, არქიტექტორები, მოქანდაკეები და მხატვრები აკეთებენ თავის ნამუშევრებს და აკეთების პროცესში არიან უკვე და კარგი იქნება თუ ჩვენ აი ამ იდეას უკვე აი ქართული კულტურის, კონკრეტულად კი მითოსის კუთხით გავიხსენებთ, აი თუნდაც რაღაც რომელიმე გმირს გავიხსენებთ, ამირანს დაუშვათ ან ვინმეს. აი რა სიტყვით ბატონო? რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო თემაა და აქტუალური და თუ ქართულ მითოს რაღაცნაირად დაუკავშირებთ, რა თქმა უნდა, ყველაზე ახლოს ნამდვილად ამირანია იმ გაგებით, რომ ეს გმირი არის ყველაზე უფრო პოპულარული და გავრცელებული მთელ საქართველოში. და ამიტომ ალბათ აქტუალურია, რომ სწორედ მას შევეხოთ. რა თქმა უნდა, ახლა იმდენად ვრცელი მასალა არსებობს ამირანთან დაკავშირებით, რომ ასე დეტალურად მთლიანად ვერ მოვყვებით. მაგრამ შეიძლება ამ თემატიკის თვალსაზრისით დავაკავშიროთ ის აი სწორედ ამ მნიშვნელოვან თემასთან. ესე იგი, ამირანი ერთ-ერთი ის გმირია, რომელიც მთელ საქართველოშია ცნობილი. ახლა ჩვენ გვაქვს სხვაგან ფშავ-ხევსურული, სვანური მითები, სხვადასხვა მითები და ერთმანეთთან ზოგჯერ არც არის კავშირში და აი საქართველოში თითქმის არ არსებობს არც ერთი ადგილი, სადაც ამირანი არ არის ცენტრალური მითოსური ფიგურა. თუმცა წლების განმავლობაში და საუკუნეების განმავლობაში ძალიან ბევრი დაბნეულობა წარმოიშვა ამ გმირთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველა თავისებურ ინტერპრეტაციას ცდილობდა ყოველთვის სხვადასხვა დროში. სხვადასხვა ისენიას. ხო, ზოგჯერ მას ეროვნულ გმირად წარმოადგენდნენ, როცა ეს აქტუალური თემა იყო. მასალა იმდენად დიდია, რომ ყველაფრის შესაძლებლობას იძლევა ეს გმირი. მაგრამ სინამდვილეში ეს არის ამირანის მნიშვნელობის ძალიან დავიწროება. როცა მას ჩამოვიყვანთ რაღაც ისეთი, რომ ის რაღაცა ქვეყნის, რაღაცა პატარა პრობლემებზე იყო და ამის გამო შეიქმნა ეს მითი. ამის გამო არ შექმნა, ეს არის გრანდიოზული მითი და ის დაკავშირებულია ზოგად საკაცობრიო პრობლემებთან, როგორც ზოგადად დიდი მითები. და ამ აუცილებლად ასე არ უნდა დავაპატარავოთ ამირანის მნიშვნელობა. ის კი არა, მისი სახელიც კი დაპატარავებულია. ჩვენ ახლა ძალიან მიჩვეულები ვართ, როცა ამირანს ვეძახით, მაგრამ სინამდვილეში ეს მცდარი შეხედულებაა. და მას ამირანი არ ქვია, მას ქვია ამირან დარეჯანის ძე. ეს დაახლოებით ისეთივე შეცნობა იქნებოდა, როგორც ახლა ჩვენ რომ ვეფხისტყაოსნის გმირი ნესტან დარეჯანს ნესტანი დაუძახოთ ხოლმე. რეალურად ასეც მოხდა მერე და სახელი ნესტანი აქედან წარმოიქმნა ფაქტიურად და ჩაითვალა რომ ნესტანია სახელი მისი და ნესტან დარეჯანი. ასევე ამირან დარეჯანის შემთხვევაშიც ამირან დარეჯანი ჩაითვალა რომ ამირანი ქვია და ამირანი წარმოიშვა აქედან სახელი. და ორივე შეცდომა იმ გაგებით რომ ეს სახელი როცა შეიქმნა თავდაპირველ შინაარსს არ გამოხატავს ეს შემოკლება. არ ღვევს თავდაპირველ შინაარსს, იმიტომ რომ რუსთაველმა იმიტომ შექმნა ნესტან დარეჯანი ეს სახელი, რომ ის კონკრეტული გამოხატულება იყო შინაარსისა. ეს იყო ნესტ-ანდარე ჯეჰან, ამას ნიშნავდა რომ დავშალოთ და ეს ნიშნავს ის, ვინც არ არის ამ ქვეყნად. სიტყვით ამას ნიშნავს სპარსულად. ასევე ამირან დარეჯანიძეს ზუსტად იგივე მეთოდია გამოყენებული ამ სახელის შექმნისან, ამირან დარეჯანის დე ამირ ანდარეჯან, ეს ნიშნავს ამირი, ანუ მეუფე ამ ქვეყნისა. თუ ჩამოვაცილოთ მეორე ნახევრებს, დაიკარგა შინაარსი, ახლა კარგი სახელები კი მივიღეთ, ნესტანის კარგი სახელია და ამირანის, მაგრამ შინაარსი დაიკარგა. და თანაც ისიც არ არის შემთხვევითი, რომ ბავშვად ვინც მხატვრული ნაწარმოები დაწერა,
ხონელმა, მოსეხონელი და რუსთაველი ფაქტობრივად თანამედროვეები იყვნენ. ფაქტობრივად ერთ და იგივე დროს მოხდა ამ მეთოდის გამოყენება სახელის შედგენის დროს. გარკვეული ტექნოლოგია რაღაც კი, ეს მეთოდია, ახლა დღეს აღარ არის ეს მეთოდი სახელებს ახლა არავინ ასე აღარ ადგენს, მაგრამ ძველად ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო. გერათმეტყველების თვალსაზრისით შედგება, ხან რიცხვებითაც კი ითვალისწინებენ ხოლმე, ხო, სახელის შედგენის და სიტყვის შედგენის დროს. ნუ ახლა დღეს აღარ არსებობს ახლა ასეთი დამოკიდებულება სიტყვების მიმართ, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ამირანისაც და ნესტანდარეჯანის შინაარსებით სწორედ მათ სახელშია ჩადებული. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან მე-19 საუკუნეში ძალიან მცდარი გზით წავიდა ამირანის გმირის გააზრება, როცა ის დაუკავშირეს ეროვნულ საკითხებს და ესე დაავიწროვეს ნახე რასაკითხებს. იმედის მომცემი რაღაც. ხო, არა, მაშინ დრო იყო ასეთი, ახლა ეს გავაკეთა აკაკ წერეთელმა და ვაჟა-ფშაველამ, მაგრამ იმდენად აქტუალური იყო და იმდენად მნიშვნელოვანი იყო ეს გმირი, რომ მათ ეს დაიყვანეს როგორც სიმბოლო ქართული ეროვნული ცნობიერების და ერის, ასე ვთქვათ, ტანჯული ერის გამოხატულების. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, მითი ასე დავიწყება არ შეიძლება, ის არის უზარმაზარი მითი და აგრძელებს იმ თემატიკას, რაც მომდინარეობს მთელი კაცობრიობის ისტორიიდან. იგივე იმ თემატიკებს აგრძელებს, რომელიც მომდინარეობს ბერძნული მითებიდან, სპარსული მითებიდან და იმ დიდი სამყაროდან. ასევე ძალიან მცდარად მოხდა საუკუნეების განმავლობაში ამირანის თემის დაკავშირება პრომეთესთან. კი, ეხლა მინდოდა მეკითხა რა თქმა ბერძნული. ესეც ერთ-ერთი როგორ მოხდა ახლა გაიგივება მოხდა, თორე დაკავშირება ჩვეულებრივი ამბავი ხო? ძალიან გავს. კი, გავს, რასაკვირველია გავს. რასაკვირველია მოტივებით გავს, მაგრამ შინაარსობრივად არ გავს. ესე იგი მითოში არის უამრავი მოტივი, რომელიც ერთი მითიდან მეორეში გადადის და რა თქმა უნდა, კლდეზე მიჯაჭვა, ღმერთთან დაპირისპირება და რაღაც ესეთი თემები, რაც არის მოტივები, ეს რა თქმა უნდა ნამდვილად გავს. მაგრამ თუ შინაარს ჩაუღრმავდებით უფრო ამირანისას ძალიან არ გავს, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ სხვადასხვა ეპოქას გამოხატავენ. ასევე ტენდენციაც იმისა, რომ ეს მითი ძალიან შორს გადავიტანოთ და პრომეთეს იქით გადავიტანოთ, ეს მცდარია, იმიტომ რომ შინაარს არ გამოხატავს. აი შეიძლება ესეთი შეიძლება ვცელი თემა და ვერ გავშალო, მაგრამ მოკლედ რომ ვთქვათ, ასე რომ ავიღოთ, აი ღმერთთან დაპირისპირების თემა ახალი არ არის, ბუნებრივია. თუნდაც კავკასიაში თითქმის ყველა ხალხში არსებობს ეს გმირი, რომელიც უპირისპირდება ღმერთს და ისჯება. ასეთი არის სომხურ მითოშიც, აფხაზურშიც, ადიღეურშიც, ოსურშიც და ჩილო კავკასიაში საერთოდ ყველგან, როცა გმირი უპირისპირდება ღმერთს და აი ამ ცოდვისთვის ისჯება. ღვთის მებრძოლეობა ხო ზოგადად. და მაგრამ ეს ერთ და იგივეს არ ნიშნავს. ეს არ ნიშნავს დაუშვათ, რომ ის გმირები და ამირანი ერთ და იგივეა და ან თუნდაც სოსლანი, ან თუნდაც ეს მეგრულშიც არის, ეს აფხაზურშიც არის. ისინი განსხვავებულები არიან მაინც და თემატიკა განსხვავებულია. აი ამირანის მითი თავისი მასშტაბით შეიძლება უფრო მეტად აგრძელებდეს იმ თემას, რომელიც აი ბიბლიიდან იწყება, მაგალითად, სად მოხდა პირველი დაპირისპირება ადამიანისა და ღმერთისა. ეს იყო 64-ში ცხადია, ხო? როცა ადამი და ევა შემთხვევაში ადამიანად განვიხილოთ, პირველად უპირისპირდებიან ღმერთის ნებას. მანამდე ასეთი რამე კაცობრიობის ისტორიაში არ ყოფილა. ასე რომ ფაქტობრივად პირველი მითი, რომელიც გვიყვება ადამიანის დაპირისპირებას ღმერთთან, ეს არის ბიბლიური ისტორია 64-ის შესახებ, სადაც ადამმა იგემა ხეცნობადის ნაყოფი. და აი ეს თემა იწყება, ეს არის ცენტრალური თემა, რომელიც გრძელდება და აი ამ ხაზში ჯდება ამირანის მითი. იგივე ხაზში ჯდება დაუშვათ იგივე პრომეთეს მითიც, ხო? იმიტომ რომ პრომეთეც უპირისპირდება უზენაეს ღმერთს და ზევსს და ისიც ამის გამო ისჯება. ასევე, მაგრამ ეხლა ეს თემა როგორ არის, რომ ეს და შემდეგ ამირანის იგივე საკეთებს, მაგრამ ეს სრულიად სხვადასხვა ეპოქებს გამოხატავს. ამიტომ არ შეიძლება მათი ერთმანეთთან არევა. ესე იგი, ადამიანამდე არავითარი ცოდვა არ არსებობდა და ადამიანს არ შეეძლო ცოლა ჩაედინა უბრალოდ. იმიტომ რომ ის ცხოვრობდა სულიერ სამყაროში, მთლიანად ღმერთთან ერთად ცხოვრობდა. ახლა საერთოდ ეს თემა თუ სად იყო საერთოდ 64 საღვთისმეტყველო თვალსაზრისითაც საკამათოა. მასე არსებობენ ისეთი ძალიან დიდი ეკლესიის მამები, რომლებიც თვლიან, რომ 64 დედამიწაზე არ არსებობდა. 64 იყო სულიერ სამყაროში. და როცა ადამი დაეცა, ადამიანი მაშინ ჩამოვიდა ამის შემდეგ დედამიწაზე. და ასეთი ძალიან დიდი ღვთისმეტყველები არიან და ასე ფიქრობენ, მაგრამ ასევე არიან ასევე დიდი ღვთისმეტყველები, რომლებიც ფიქრობენ, რომ არა, ჩვენ ვიფიქროთ, რომ 64 არსებობდა დედამიწაზე.
ეხლა დედამიწაზე რომ წარმოვიდგინოთ პირდაპირ ფიზიკური თვალსაზრისით ცოტა უცნაური სურათს ვიღებთ, იმიტომ რომ 6-4 როგორცაა მოყოლილი, ეს არის ინდოეთიდან ეგვიპტის ჩათვლით, ხო? ეს 4 მდინარე რო ეს არის. ნილოსიც არის, განგია, ეუფრატია, ტიგროსია და ეხლა ფიზიკურად თუ გადავიტანთ ძალიან უცნაური სურათია, ორი ადამიანი ამ ხელა სივრცეში დარბოდა, ხო? და წარმოვიდგინოთ, ხო, ფიზიკურად ესეთი რამე რომ ამ ხელა ბაღი იყო და ორი ადამიანი ცხოვრობდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ამ გაგებაშიც ძალიან ღრმა აზრია ჩადებული, რომ ის დედამიწაზე უნდა გავიაზროთ. აი მე შემდეგ ესე დოგმატი ამის შესახებ არ არსებობს. აი მაგალითად ივანე დამასკელი შემდეგ ცდილობდა, რომ ეს ორი შეხედულება ერთმანეთთან მოერიგებინა და ამბობდა, რომ ორივე მართლები არიანო. ეს დიდი ღვთისმშემოსილი მამები არიან და ორივე მართლები არიან სხვადასხვა კონტექსტში არიან. გააცნია რა კუთხით შევხედოთ. რა კუთხით შევხედოთ, ორივე მართლები არიან. ისე რომ ადამიანამდე არავითარი ცოდვის ელემენტი არ არსებობდა და დაუცემელი ადამი აკეთებდა იმას, რაც იყო ღვთისნება. ხო? და ფაქტიურად იმ პერიოდიდან იწყება, როგორც ბიბლია გვიყვება, ცვლილებების სულიერ სამყაროში. ესე იგი, ეს ომი ადამიანმა კი არ დაიწყო. ეს სულიერ სამყაროში დაიწყო ომი და ეს დაიწყო, როგორც ეშმაკმა, აღმოსავლურად ლუციფერმა. როცა უკვე ის დაუპირისპირდა უფლის ნებას, თორე ის ძალიან დიდი ანგელოზი იყო და უფლის საყვარელი ანგელოზი იყო, ხო, ისიც პირველი ანგელოზი. როცა ჩვენ ეშმაკს ვეძახით, ეს სინამდვილეში უფლის ძალიან დიდი ანგელოზი იყო, მაგრამ აი პირველად იქ გაჩნდა წინააღმდეგობის ელემენტი სულიერ სამყაროში და აი ამ ომმა გადაინაცვლა ადამიანში. გადმოვიდა ადამიანი. ომის ველი იქცა უკვე ამის მერი ადამიანი, რომელიც მანამდე არ არსებობდა. ესე იგი, აი წარმოვიდგინოთ, რომ დავშალოთ ეს თემა თვითონ ადამიანში, აი თანამედროვე ადამიანი ხო შედგება 3 ნაწილისგან. მისი მშვენიერი ნაწილი რო ავიღოთ, ერთი არის გრძნობადი ნაწილი, ერთი განსჯითი ნაწილი და ერთი ნებელობითი. ეს 3 ძალა ადამიანში მუდმივად მოქმედებს. მაგრამ ისინი ადამიანში ერთდროულად არ განვითარებულა. პირველად განვითარდა გრძნობადი ნაწილი. ადამიანს არ ქონდა ესეთი განსჯა ახლა, შემდეგ რო განვითარდა და არც ესეთი ნებელობითი უნარები არ ქონდა, ესეთი ცნობიერება არ ქონდა, რაც ნებელობასთან არის დაკავშირებული და ამიტომაც უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ადამიანთან იწყება პირველი გრძნობადი ნაწილი ადამიანთან და როცა ეს ეშმაკი, ანუ გველი ჩამოდის, ის ადგილს იკავებს მის გრძნობად ნაწილში. ეს დაცემა ამ სფეროში ხდება. ესე იგი, ეს რას ნიშნავს, რომ აი ამ ხეცნობადის ნაყოფის მიღების შემდეგ ადამი გახდა შემცნობელი კეთილისა და ბოროტისა. ხო? და ახლა ერთი შეხედვით ბიბლიური ეს უწყება ძალიან უცნაურად ჩანს, იმიტომ რომ ერთი ამბობს, რომ აი გახდა ადამი ვითარცა ერთი ჩვენთაგანი შემცნობელი სიკეთისა და ბოროტებისაო და ამ დროს ადამიანს ჯის. ერთი შეხედვით თითქოს კარგი რაღაცაა, ხო ადამიანი შემცნობელი გახდა, უკვე ხედავს რომ შიშველია, მაგრამ იმასაც კი ვერ ხედავდა რომ შიშველია. ესე იგი, მისი გრძნობადი აღქმები არ იყო რეალისტური, ასე ვთქვათ, იყო მთლიანად ფიზიკურ სამყაროში ეძინა, ასე ვთქვათ, და სულიერში ეღვიძა ადამიანს, ხო? და აი უკვე ჩამოვიდა, გაიღვიძა ფიზიკურ სამყაროში და მან ისიც კი დაინახა რომ შიშველია. ესე იგი, მისი გრძნობადი აღქმები გაძლიერდა. ესე იგი, ეს დააჩქარა ეშმაკმა, ანუ გველმა, 64-ეულმა გველმა, რომ ამ ადამიანს გაუჩნდა ინტერესი გარესამყაროს მიმართ. ესე თავისი გრძნობებით დაიწყო გარესამყაროს აღქმა, დაინახა რომ თვითონაც შიშველია, დაინახა ევა, შეიცნო ევამ შეიცნო ადამი და აი აქ ესე იგი რა მოხდა? რატომ არის ღმერთი ამის წინააღმდეგი? რატომ განდევნეს ხო 64-დან? იმიტომ რომ უბრალოდ ეს პროცესი იყო დაჩქარებული. ესე იგი ლუციფერმა, ანუ ეშმაკმა დედამიწაზე ადამიანში მოიტანა ის, რაც საღვთო განგებულებით უფრო გვიან უნდა მომხდარიყო. ესე იგი მან მოიტანა თავისუფლება უფრო ადრე გაანთავისუფლა ადამი, ვიდრე ეს უნდა მომხდარიყო საღვთო განგებულებით. ესე იგი მან დააჩქარა კაცობრიობის განვითარება. ეხლა ერთი კუთხით რო შევხედოთ, რა კარგია რომ დააჩქარა, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე კუთხით ეს უპირისპირდება საღვთო განგებულებას, ხო? ამიტომაც ეხლა ჩვენ ამას გადავიტანთ მითოსურ ენაზე და ზღაპრების ენაზე, იქ ყოველთვის არის ხოლმე ასეთი თემა, სამი ძმის თემა. უფროსი ძმა, საშუალო ძმა და უმცროსი ძმა, ხო? უფროსი ძმა ყოველთვის გამოხატავს სწორედ გრძნობადი სამშვენივრეს ადამიანს. საშუალო ძმა ყოველთვის გამოხატავს, ეს მთელ მსოფლიოში ასეა, განსჯითი ადამიანის მდგომარეობას და უმცროსი ყოველთვის ნებელობითია. და ამიტომაც ყოველთვის უმცროსი და განუვითარებელი ჩანს, იმიტომ რომ ეს უნარები მხოლოდ დღეს ვითარდება მსოფლიოში და ეს გრძნობადი ადამიანი წარსულია და იმიტომ არის უფროსი ძმა. კიდევ უფრო შემდეგია განსჯითი ადამიანი. აი ესე რომ წარმოვიდგინოთ, რომ ეს შევადაროთ აი ამ ზღაპრებს, შეიძლება ვთქვათ, რომ ის ადამიანის ეპოქა ის იყო უფროსი ძმა. იმიტომ რომ იმ გველმა ადგილი დაიდო იმის გრძნობად სამშვენიერში. და პრობლემა იქ გაჩნდა. ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, ესე იგი ადამიანს გაუჩნდა რისი თავისუფლება. აღიქვას ეს გარესამყარო და მისგან მიიღოს თუ არა რაღაცა ტკბობა, თუ არ მიიღოს. ესე იგი ჩაიდინოს თუ არ ჩაიდინოს ეს ცოტა. ასე უკვე ამ ხრივ ეს ხოდენ უკვე თავისუფლების ელემენტია ეს, არა? ასე რომ ადამიანი რახან გახდა ბოროტის და
სიკეთის დამნახავი, მას შეუძლია ჩაიდინოს ცოდვა და არ შეუძლია. ეს უკვე თავისუფლების ელემენტი შეუძლია. ნება გაჩნდა, ხო, იმის რომ თავისუფლად თვითონ წვიტავს უკვე ეს ადამიანი, მაგრამ ეს შეესაბამება თუ არ შეესაბამება ხო არ განგებულებას, ეს უკვე ღმერთი წვიტავს, ხო? აი აქედან იწყება უკვე ადამიანის ევოლუცია. შემდეგში როცა საუბარია გადის პერიოდები და უკვე შემდეგი მეორე ძმა უნდა განვითარდეს, ხო, ზღაპრის ენაზე რო ვთქვათ, ანუ ადამიანმა განსჯა უნდა შეიძინოს ეს დაახლოებით ბერძნული სამყაროს ეპოქაა, როცა სოკრატე უკვე პირველ კითხვებს სვავს, ხო, აბა ეს ესია თუ ისია, ეს რას ნიშნავს, სიკვდილი რა არის, სიკეთე რა არის და ასე შემდეგ. ეს უკვე განსჯა, ადამიანი განსჯის, ხო? მითოსურ ენაზე ამ ეპოქის წარმომადგენელი არის სწორედ პრომეთე. ესე იგი, ამ გაგებით თუ ზღაპრის ენაზე გადავიტანთ, პრომეთე არის საშუალო ძმა, რომელმაც ცეცხლი მოიტანა. კი ბატონო. ცეცხლი მოუტანა ადამიანებს და ისევ აღშფოთდნენ ღმერთები, ხო, იმიტომ რომ ესეც ნაადრევი ყოფილა. ესე იგი, პრომეთემაც, როგორც იმ გველმა, ცეცხლი ჩამოიტანა დედამიწაზე და დააჩქარა კაცობრიობის განვითარება და ამას რა თქმა უნდა მოყვა აღშფოთება და აღშფოთება რატომ? იმიტომ რომ ამით ხო ადამიანებს მიწიერებისკენ უბიძგებ კიდევ უფრო. ვიდრე იმანაც ხო მიწიერებისკენ უბიძგა და დედამიწაზე ჩამოვიდა ადამიანი, ხო? ეშმაკმა ანუ გველმა და აი პრომეთეც ღმერთია, ერთ-ერთი ღმერთია და მან აი სხვა ღმერთების წინააღმდეგ წავიდა და ადამიანს მისცა ის, რაც მათი ზევსის აზრით იყო ნაადრევი. ადამიანმა დაიწყო განსჯა. ამის ღვთაებრივი ცეცხლი, რაც მანამდე ღმერთების უნარი იყო ეს განსჯა, ახლა გახდა ადამიანური უნარი და ამის გამო პრომეთეს სწორედ იმიტომ მიაჯაჭვეს კავკასიონზე, ანუ მატერიაზე. ეს ნიშნავს, რომ რაც გააკეთა პრომეთემ, მან აი ესე იგი გამოიწვია კაცობრიობის მიჯაჭვა მატერიაზე. აი ამით გავს ამირანის მითს. მაგრამ თუ მე ისტორია გაგრძელდა და როცა ყვებით ჩვენ ამირანის მითზე, ეს უკვე მესამე ძმა. ეს სხვა ეპოქა. იმიტომ რომ ამირანი ეს ნებელობითი პიროვნება. ჩვენ ამირანის მითში ვერ ვხედავთ რაღაც დიდ განსჯას, ის არ არის განსჯითი ადამიანი, არც კარგად აზროვნებს და არ ჩანს რომ განსაკუთრებული აზროვნებითი უნარები აქვს, მასში გამოხატულია მუდმივად ბრძოლა, მოქმედება. ამიტომ ის არის ნების გამოხატულება, ძალიან ცალსახად ნების გამოხატულება, ხო? ამიტომაც ის არის უკვე შემდეგი ეპოქის გმირი და არა პრომეთეს ან ადამიანის პერიოდის. და სწორედ ამიტომ არ შეიძლება პრომეთეს და ამირანის გაიგივება. მიუხედავად იმისა, რომ ისიც კლდეზე მიეჯაჭვა და ისიც კიდევ უფრო მატერიაში უფრო ღმად ჩავიდა. ხო, პრომეთე ღმერთი იყო, მაინც კიდე ჩამოვიდა ქვევით და ბოლოს ამირანის სულთად გამოქვაბულში მიჯაჭვული სულთად მიწაში ჩავიდა, ხო? ისე რომ ეს, რა თქმა უნდა, ერთ საერთო ხაზს აგრძელებს კაცობრიობის განვითარების ისტორიის თვალსაზრისით, მაგრამ ეს არის სხვადასხვა საფეხურები. ამიტომ შეგვიძლია ვილაპარაკოთ მსგავსებაზეც, მაგრამ არ შეიძლება არ ვილაპარაკოთ განსხვავებაზე. არა მიჯაჭვულია მაინც, ხო? მიჯაჭვული. კი, კიდევ უფრო. ანუ რაღაცა სასჯელი აქვს და კიდევ უფრო მიჯაჭვული ვიდრე პრომეთე. იმიტომ რომ ბერძნული მითები გვაძლევენ ჩვენ პრომეთეს განთავისუფლების გზას. იმიტომ რომ ეს წარსულია კაცობრიობის. დღეს ახლა დავუშვათ იგივე ადამიანის თემა შევჭამოთ თუ არ შევჭამოთ ხეცნობადის ვაშლი, თანამედროვე არ არის. ეს კაცობრიობის წარსულია. ხო? დღეს რა თქმა უნდა ჩვენ შევჭამთ, აბა რას ვიზავთ ეს ცნობიერება უსის დონეზე განვითარებული. ეს ცოდვა აღარ არის დღეს. ეს მაშინ იყო ცოდვა. პრომეთესთანაც იგივეა. ჩვენ გონებრივად ეს აქტიურად განსჯითი აზროვნება განვითაროთ თუ არა, ეს მაშინ იყო ნაადრევი და მაშინ იყო ცოდვა. დღეს ეს ცოდვა არ არის ხალხი, კაცობრიობა თლიანად განსჯითია, ხო, დღევანდელი. მაგრამ ის პრობლემები, რომლებიც არის ამირანთან დაკავშირებული, ის ჩვენი თანამედროვე პრობლემებია. ამიტომაც ამირანი გაცილებით უფრო თანამედროვეა და აი კიდევ უფრო თანამედროვეა დღეს, ვიდრე მაშინ, როცა ეს მითი შეიქმნა. რაღაცა გარკვეული წინასწარჭვრეტა იყო. კი, ყველა წინასწარჭვრეტა იყო. პრომეთეს წინასწარჭვრეტა იყო, თორე პრომეთეს მითი უფრო ადრე შეიქმნა, ვიდრე ეს განსჯითი აზროვნება განვითარდა. სწორედ ეს არის წინასწარმეტყველება და ხედვა ჩვენი წინაპრებისა, როცა მითოსურ ენაზე ხედავენ რა ხდება დედამიწაზე და წინასწარ განჭვრეტენ. ამიტომაც ამირანი არის ძალიან თანამედროვე, ამიტომ ეს მითი ხელოვნურად არ უნდა დავაძველოთ, არ გადავიტანოთ სადღაც უსასრულობაში, იმიტომ რომ მაშინ უაზრობა ხდება, იმიტომ რომ ის პრობლემა იქ არ იყო და სად გადაგვაქვს, ხო? დღეს არის ეს პრობლემა და აი უკანასკნელ საუკუნეებში და ну, საერთოდ ქრისტეს მერე. და აი ეს რა მოიტანა თვითონ ამირანმა ეს რა სუბსტანცია რაც ნაცნება შემოდის მისი ასე ვთქვათ აქტივობის შედეგად. არა, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ეხლა ის ისტორია რაც მოვყევი, ეს ისტორია გამოტოვებული კი არ არის ამირანის მითში. ამირანს ყავს ორი ძმა და თვითონ უმცროსი ძმა, დაუშვათ, ბადრი არის უფროსი და ის არის გრძნობადის გამოხატულება და მთელი მითიც ისე აგებული, რომ ეს მთლიანად ტიპიური გრძნობადი ადამიანია და პირდაპირ გარკვეულწილად წერია, რომ ის უფროსი ძმა. ბადრი, უსუფი საშუალო ძმა.
და იმ თელი მით თუ გადავხედავ დავინახავთ რომ ბადრი არის ძალიან გრძნობადი ადამიანი, თეთრი ცხენი ყავს, აი თეთრი ფერი ამის გამოხატულება. აი ძალიან ლამაზია, ქალივით ლამაზიაო. სადაც კი ლამაზი ისეთი ხმა აქვს რომ აი ქალივით და ისეთი ძალიან ლამაზი ხმა აქვს. ესე იგი მთლიანად გრძნობადია, სადაც საკეთებს ყველაფერს გრძნობადია ბადრისთან. უსუპი არა. უსუპი არის განშეთი ადამიანი. ის მუდმივად ჭკუად არიგებას ესე იგი დარიგებას აძლევს ამირანს და როცა არ დაუჯერებს ყოველთვის სულად მიდის მისი საქმე. ესე იგი ის არის განშეთი ადამიანი და ასეც ჩანს ტექსტში, ის განშეთია, მუდმივად განშეს და შუათანა ძმაც არის ამის გამო. და ამირანი უმცროსი ძმაც არის და არავით არის ემოციური საკითხები მასთან თითქმის არ არის, ის არის მოქმედება, მთლიანად ბრძოლა. მთლიანად მოქმედება. ამიტომ ის არის ყველაზე უფრო თანამედროვე ადამიანი და ამიტომაც ამირანი ერთი მხრივ არის ყველაზე უფრო თანამედროვე, ანუ ზღაპრების უმცროსი ძმა და მეორე მხრივ სწორედ ყველაზე უფრო თანამედროვე პრობლემების მასთან არის დაკავშირებული. ამიტომაც ძალიან აქტუალური ამიტომ არის ჩვენთვის ამირანი. ეხლა თვითონ ამ მითს რო გადავხედოთ, რა მხრივ არის საინტერესო, რომ აი არსებობს მაგალითად მოსეხონელის მიერ შექმნილი საგმირო ეპოსი. და დღემდე კამათია, აქედან შეიქმნა მითი თუ მითიდან შექმნა მოსეხონელმა. ნუ ეცნიერებაში ამაზე ერთიანი აზრი არ არსებობს. ეხლა ეს რატოა კამათი, რომ ასეთივე ისტორია იყო ვეფხისტყაოსანთან დაკავშირებითაც, როცა ვეფხისტყაოსანი დაწერა რუსთაველმა, ამის მერე უამრავ ხალხს გაუჩნდა ფანტაზიები ამ თემაზე და შეიქმნა მთელი ახალი ეპოსები და იმას საბოლოო ჯამში მოკლედ ეწოდა ტარიელიანი. ანუ ადამიანებმა შექმნეს უამრავი მსგავს გააგრძელეს მოკლედ ვეფხისტყაოსანი. ქართველებმა ამის მერე. და იქნებ ასე მოხდაო და პირველად დაწერა მოსეხონელმა ეს ნაწარმოებიო. და შემდეგ ხალხმა შექმნა ეს მითიო. ეხლა თეორიულად შეიძლება ასეც იყო, მაგრამ აქ ერთი დიდი წინააღმდეგობა არსებობს. ჩვენ თუ შევადარებთ ვეფხისტყაოსანს და იმ დანარჩენ ტარიელიანს, აქ უზარმაზარი სხვაობა ხო, ხა როგორ შევადარებთ ის სხვა დონეა, თქმა უნდა, ის საშუალო ან დაბალი დონეა უფრო და აი ამ მითთან შედარებით პირიქით არის. ესე იგი ჩვენ თუ ავიღეთ მოსეხონელის იმ საგმირო ეპოს, ის ძალიან ჩამორჩება მითს. მითი ძალიან ბევრად თავისი სოფხედელობით და თემატიკით ძალიან აღემატება მოსეხონელის ამ ისტორიულ ნაწარმოებს, ხო? ესე იგი ჩვენ ეს მითი რო ავიღოთ, მართლა ბევრი დამახინჯებული ვარიანტი არსებობს, მაგრამ გულისხმობ ეს თავარია ამ მითში. ეს მითი რო ავიღოთ, ესე იგი აქ მოსეხონელთან არ არის მისი არც დასაწყისი და არც დასასრული, არც ამირანის დაბადება გამოქვაბულში და არც კლდეზე მიჯოჭვა და ღმერთთან. მხოლოდ არის ამბები, რომლებიც საგმირო ამბები, რომლებიც შუაში ხდება. ესე იგი ამ მითს ჩვენ თუ თავს და ბოლოს ჩამოვაშორებთ, მივიღებთ საგმირო ეპოსს, საგმირო რომანს. მაგრამ თუ ასევე ამ მითს ისე დავამთავრებთ, რომ თავს ჩამოვაშორებთ, ბოლოს ჩამოვაშორებთ და ერთ ადგილას როცა მან უკვე ქალი მოიპოვა, ასე ვთქვათ, ქალწული მოიპოვა, ყამარი მოიპოვა და თუ ის ქორწილს გადაიხდიდა და დამთავრდებოდა ამ ადგილას მითი, ჩვენ მივიღებდით გენიალურ ზღაპარს, ძალიან კარგ ზღაპარს. ეს იყო ზღაპარი. ზღაპრის ფორმატი იქნებოდა. სულთან ზღაპრის ფორმატი იქნებოდა, ძალიან კარგი ზღაპარი იქნებოდა, მაგრამ ასეთი ძალიან კარგი ზღაპრები სხვაც გვაქვს საქართველოში ბევრი. და უბრალოდ ერთ-ერთი მათგანი იქნებოდა. მაგრამ როგორც კი ეს დასაწყისი დაემატა, ანუ ეს ამირანის განსაკუთრებული და სასწაულები დაბადება და აი ეს ღმერთთან აჯანყება და მისი დასჯა, ჩვენ მივიღეთ გენიალური მითი, რომელიც გამოხატავს მთელი ეპოქის პრობლემებს. და აი ამით არის ეს მნიშვნელოვანი, თორე ზღაპარი კიდევ ერთი ზღაპარი გვექნებოდა და მეტი არაფერი. ხოლო რაც შეეხება მოსეხონელის ამ საგმირო რომანს, იმ პერიოდში ძალიან პოპულარული იყო, მაგრამ ეს თემატიკა დღეს სულაც არ არის პოპულარული და ნამდვილად არანაირ კითხულობს ახლა მოსეხონელის ნაწარმოებს. თუმცა ის იმ თავის ეპოქის გამოხატულებაა, მაშინ ეს განსაკუთრების სპარსეთიდან მოდიოდა და აღმოსავლეთში ძალიან პოპულარული იყო საგმირო ეპოსი. მაგრამ ეხლა დღეს სოფხედელური თვალსაზრისით ის არ არის ძალიან მნიშვნელოვანი და არც არის პოპულარული და არც იკითხება. ესე იგი, თუნდა ახლა შევეხოთ, აი რა ძირითადი განსაკუთრებული ხო ეს ამირანი როგორც თქვენ ძალიან, ესე იგი, უკვე დაბადებიდან რო იწყება, აი უკვე აქედან არის მნიშვნელოვანი, ესე იგი, ის იბადება გამოქვაბულში და მთავარი რა არის, რომ ის იბადება უკანონოდ და უდროოდ. არც უნდა დაბადებულიყო და არც ამ დროს უნდა დაბადებულიყო. და ეს მითში როგორ ჩანს, ესე იგი, რომ ნებრივ სვანდური ვარიანტი ვიღოთ, რომელიც ყველაზე უფრო ახლოსაა ის სულიერ შინაარსთან, რომ მისმა მამამ დარჯელანმა უღალატა თავის ცოლს და ასე დაამყარა ურთიერთობა დალისთან. ესე იგი, უკვე უკანონო იყო ეს ურთიერთობა, რის შედეგადაც დაიბადა ამირანი. მე ახლა მითს ახლა ვრცელია და ალბათ ამ ფორმატში ვერ მოვყვებით, მაგრამ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ესე იგი, იყო მონადირე დარჯელანი და აი ის რომ ამირანთან უნდა იყოს დაკავშირებული დარეჯანი, აი ამ მითში ჩანს, იმიტომ რომ მამა დარჯელანი და არა დედა. დიახ. და სხვათა შორის მოსეხონელთანაც დედა არ არის, დარეჯანი მამაა.
ესე იგი, მე რეგიც ეს ქალის სახელად, ალბათ იქიდან იმის გამო რომ ნესტან დარეჯანი იყო ქალი და ახლა ეს ორი ერთმანეთს გავდა, შეიძლება ამანაც იმოქმედა. თორემ დარეჯანი მე მხოლოდ ფშაურ ვარიანტშია დედატორი და ნაჩვენი მამა. და იმ სპარსულ ფრაზაში ანდარე ჯანის კიდე სხვა მნიშვნელობა აქვს, ხო? ამ ეს დარეჯანი, ანდარეჯანი არ არის. არა, დარეჯანი იმიტომ არის მოგონილი ანდარეჯან, რომ ეს სიტყვა შეედგინა. ამირან დარეჯანის ძეს ჩამოვაცილებ და მივიღებ ესე იგი ამირი ამა ქვეყნისა. ეს არის შინაარსი თავი, მაგრამ აქამდეც მივალთ, მაგრამ სანამ როგორ იწყება? როგორ იწყება? კი ბატონო. ეს იწყება გამოქვაბულში დაბადებით, ხო? გამოქვაბულში დაიბადა და ეს გამოქვაბულში როგორ არის? მიდიოდა დარჯელანი სანადიროდ და რაღაც ქალის წირკივილი გაიგო. მივიდა კლდესთან, რაღაც ვერავიდა ზევით, წამოვიდა, წაიღო რაღაც ალპინისტური, ასე ვთქვათ. აღჭურვილობა და ავიდა ამ გამოქვაბულში და იქ ნახა დალი. დალი ქალღმერთია, ხო, ცნობილი ქალღმერთია სლავურ მითოლოგიაში, ნადირთა მფარველი და ასე და მასთან ურთიერთ 3 დღე დარჩა იქ. მე ცოლმა და იეჭვიან ასე ვთქვათ, გაყვა კვალს, ავიდა ისიც და დალის შეაჭრა ოქროს მაკრატლით თმები და წამოიღო ის მაკრატელიც და თმებიც. და როცა გაიღვიძა ეძინა დალის, მან თქვა რომ ახლა ჩემს სიცხეს უკვე აზრი აღარ აქვსო და მე ახლა უკვე ფერფლზე ვარო და მოდი მუცელი გამიჭერიო და ამოიყვანეო ბავშვიო. და ამირან დარჯელანმა გაუჭრა მუცელი, დალი დაიღუპა, ამოიყვანა ეს ბავშვი და თანაც დაუბარა რომ ის ესე იგი ხბოს ტყავში უნდა ყოფილიყო და მოკლედ მოზრის ფაშში უნდა გაეხვიათ და რომ გასულიყო ეს პერიოდი 3 თვე უნდა გაეხვიათ და შემდეგ უნდა დაბადებულიყო იქნა ეს ბავშვი ხუთდღეული იყო. ესე იგი თავიდანვე მითითებულია რომ ეს დაბადება იყო დანაშაულებრივი ურთიერთობის შედეგი და ამავე დროს უდროოდ. წარმოიდგინეთ 3 დღის ფეხბურთელი ქალისგან დაიბადა, ხო? ახლა რა თქმა უნდა მართლა ეს არის. ხო, სიმბოლურად. ხო, სიმბოლური საკმაოდ. ხო და ესე რატო ეს ახლა თავისთავად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს ორიგინალური არ არის. იმიტომ რომ უბრალოდ აქ აღებულია ის მოტივი, რომელიც მსოფლიოს ყველა ხალხებშია, ყველა გმირი აუცილებლად იბადება უკანონოდ. გმირი უნდა დაიბადოს უკანონოდ. ახლა ამ შემთხვევაში ხო სიტყვა გმირი თანამედროვე გაგებით არ უნდა ვიხმაროთ, იმიტომ რომ გმირი დღეს იმას ვეძახით ვიღაცა შეიძლება ომის ველზე ჩაიდინოს გმირი, რომ ამას არ გულისხმობს. გმირი ღვთის მებრძოლებას გულისხმობს. ხო და ესე იგი ყველა ხალხის მითოლოგიაში გმირის დაბადება არის უკანონო. აი ახლა ძალიან ვრცელი თემაა და შორს ვარ წავიდეთ ნებისმიერ კავკასიურ მითებში, იგივე სოსლანი დავუშვათ უკანონოდ დაიბადა. აი ძველი ირლანდიური მითები რო დავიწყოთ, აბსოლუტურად ყველა მათი გმირი არტური, ბრესი, მეფე, მერლინი და ყველა დაიბადა უკანონოდ. ესე იგი ვიღაცა საიდანღაც მოდის, რაღაცა უკანონო კავშირს ამყარებს ვიღაცა მეფის ქალწულთან, ან ვიღაცასთან, ან პირიქით შეაცდენს და იმის ქმრის სახეს მიიღებს და ესე დაიჩაისახება, ან ძინარე მდგომარეობაში ეს ქალი. მოკლედ ყველა გმირი იბადება და ბერძნულ მითებშიც ასეა, ხო? ამ ზევსი ღალატობს ჰერას, ვიღაცასთან ურთიერთობას ამყარებს, ამ დროს დიდი გმირები იბადებიან. და ეს ახლა შემთხვევითი რამე კი არ არის. ამ დროს ძალიან დიდი გმირები იბადებიან და რა უცნაური ერთი შეხედვით, ხო, რომ ესე რატო იძახის მითი, რომ მათი დაბადება არის უკანონო, თუ კი ასეთი დიდი გმირები იბადებიან. და ეს თემა ბიბლიური თემაცაა. მარტო ის კი არა. ისევე როგორც წამოვთქვით, რომ ღმერთმა თქვა, რომ აი ადამი გახდაო შემცნობელი კეთილის ლაბოროტისაო, ჩვენსავითო და მე გამოაძევა 64-დან, ხო, რატო გამოაძევა გვიყვარს, ხო? ასევე მოხდა შემდეგშიც, როცა მოხდა წარღვნა, ხო? ერთი შეხედვით გასაგებია ზოგადად რომ რაღაც უკეთურობა გამრავლდა ქვეყანაზე, მაგრამ თუ დავაკონკრეტებთ რა უკეთურობა გამრავლდა, რა არის მოყოლილი ბიბლიაში, დავინახავთ რომ რა მოხდა, რომ ღმერთის შვილებს, ღვთის შვილებს დაინახეს რომ ძალიან ლამაზები არიან, მიწის შვილებიო. და მათ ეს ქალწულები ცოლებად მოიყვანეთ, ვინც ვინ გამოარჩიაო. და ამის შედეგად იბადებოდნენ დიდი გმირებიო და ძალიან დიდ საქმეებს აღასრულებდნენ დედამიწაზეო. თუ კი ასეთი რაღაც კარგი რაღაც ხდებოდა და ასეთი დიდი გმირები იბადებოდნენ და კარგ საქმეებს აღასრულებდნენ, რატომ რა აღაშფოთა თქოს ღმერთი და ამის გამო მოგვავლინა ღმერთმა წარღვნა, ხო? აქაც იგივე იმას გავს, ხო? ესე იგი რაღაც არის დადებითი და რაღაც უარყოფითი, ესე იგი რა. ესე იგი აი ამ უკანონო შეერთების შედეგად, როცა ღვთისშვილები ცოლად მოყავდათ მიწის შვილები, იბადებიან გმირები, ეს გმირები კაცობრიობისთვის კი არიან დიდი ამბების, დიდი ცივილიზაციების დამფუძნებლები და ბოროტების წინააღმდეგ მებრძოლები, მაგრამ ეს არის უკანონო დაბადება. და ასე რომ ბიბლიაშიც ეს თემა ძალიან აქცენტირებულადაა მოცემული, როგორც 64-სთან დაკავშირებით, ასევე წარღვნასთან დაკავშირებით. და ეს თემა გრძელდება ყველა შემდეგ მითშიც, ხო? ამირანის დაიბადა არა მხოლოდ უდროოდ, არამედ უდროოდაც. მხოლოდ უკანონოდ კი არა, უდროოდაც, იმიტომ რომ ის სულიად მომწიფებელი დაიბადა და ამიტომ მოუხდა მას შემდეგ ასეთი საქონლის ფაშში გამოშუშება და გაზრდა, ხო?
ესე იგი, თანაც თუ დავინახავთ ახლა ის დაიბადა გამოქვაბულში და ბოლოსაც დაამთავრა ყველაფერი გამოქვაბულში. არც დაამთავრები ისე იქარი რეალურად რა თქვა, ხო? ესე იგი, ესეც არ არის შემთხვევითი და ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ძალიან თანამედროვე, სწორედ ეს არის, ხა პრომეთესთან ესეთი რამე არ იქნებოდა. ესე იგი, და შემდეგ რაც ვითარდება აი ამ ზღაპარში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ცოტა ვერ მოვყვებით ცხადია, თავიდან ამირანი ამარცხლებს დევებს და შემდეგ ბოროტების სახე იცვლება. აქ ახლა რით არის მნიშვნელოვანი, რომ ქართული ცნობიერებისთვის როგორად დამახასიათებელია ძალიან მნიშვნელოვანი რამე, რაც შეგვიძლია ძალიან ვიამაყოთ, თუმცა კულტურებს ვადარებთ, რომ საქართველოში ყოველთვის საღვთისმეტყველო დონეზეც, მითოლოგიურ დონეზეც, ესე იგი, ერთმანეთისგან დიფერენცირებული იყო ნეგატიური სულიერი არსებები. ესე იგი, ყოველთვის გაცნობიერებელი იყო საქართველოში, რომ ეშმაკი და სატანა ერთ და იგივე არ არის. და არათუ ერთ და იგივე არ არის, ერთმანეთისგან დიამეტრალურად საწინააღმდეგო ნეგატიური ძალებია. მაგალითად ეს ევროპაში არ იყო გაცნობიერებული საუკუნეების განმავლობაში და ის იყო გაიგივებული და ძალიან იხმარებოდა როგორც სინონიმები. ეშმაკი და სატანა, ორივე ბოროტია და თითქოს ერთ და იგივეა. სინამდვილეში არათუ ერთ და იგივე არ არის, ისინი ერთმანეთისგან დიამეტრალურად საწინააღმდეგოა და საქართველოში ეს დიფერენცია იყო მოცემული საუკუნეების განმავლობაში ძალიან ზუსტად. არასოდეს ეს თითქმის არ არის დარღვეული და ყველა ზღაპარში, ყველა მითში ეს გაყოფა არის ძალიან ცალსახად და მათ შორის ცხადია ამირანის მითშიც. ესე იგი, პირველი ბიბლიურად, ასე ვთქვათ, არის ეშმაკი შემოვიდა პირველად, ხო, რაც ეს არის ის გველი, რომელმაც აცდუნა ადამი. ის არ არის სატანა, ის არის ეშმაკი. ეს გველი აღმოსავლური ტერმინოლოგიით ის არის ლუციფერი. ხო და შემდეგში ისტორია ისე ვითარდება, რომ როგორც როცა სატანამ რა გააკეთა, ესე იგი ეშმაკმა რა გააკეთა, რომ ადამიანის ყურადღება მიმართა ფიზიკური სამყაროსკენ, ადამიანმა დაიწყო ფიზიკური სამყაროს შემეცნება, ყურადღება, ესე იგი ინტერესი გაუჩნდა მის მიმართ და ამან მოამზადა უკვე მეორე ნეგატიური არსების შემოსვლა ადამიანში. როცა უკვე ადამიანმა კვლევა დაიწყო და განსჯა დაიწყო, აი მაშინ მომზადდა ადგილი ადამიანში უკვე სატანის შემოსასვლელად, ანუ არიმანის შემოსასვლელად. ესე რომ ლუციფერი წინ უსწრებს კაცობრიობის ისტორიაში შემოსვლას, ანუ ეშმაკი და სატანა, ანუ არიმანი, ეს არის შემდეგი ისტორია კაცობრიობისა, ხოლო უკვე თანამედროვეობაში ძალიან აქტუალურია სწორედ არიმანი და არა ლუციფერი. იმიტომ რომ დღეს კაცობრიობა მთლიანად არიმანიზებულია თანამედროვე სოფლიო კულტურა, ხო? ამიტომაც შემთხვევით არც ის არის, რომ ამირანს ამირანი ქვია. იმიტომ რომ ყველა გმირი აქ არის სპარსული წარმოშობისა, ყველა აბსოლუტურად ყამარი იქნება თუ რაც იქნება, ზოგი არაბიზებულია, მაგრამ მაინც სპარსული წარმოშობის ყამარი მაგალითად მთვარეს ნიშნავს. კი ბატონო. და სხვა გმირების ბადრიც ეს ყველა უსუპი, ყველა სიტყვა არის აბსოლუტურად მომდინარე სპარსული ენიდან და ეხლა რა თქმა უნდა ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ამირანი არიმანია პირდაპირ გაგებით, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის მოქმედება, რასაც აღასრულებს ამირანი, არის არიმანიზებული. ანუ დაკავშირებული თვითონ ეს რადგანაც არის ამა ქვეყნის მართველი. უკვე მაგას ნიშნავს. ხო, მაგას ნიშნავს ავისთავად. მე უკვე ამა ქვეყნისა ბიბლიურ ენაზე ეს არის სატანა. სატანა, კი ბატონო. ესე იგი, ანუ და ასევე ბიბლიურად ნაწინასწარმეტყველები, რომ ეს კიდევ უფრო გაძლიერდება მისი ძალაუფლება და ბოლოს ის მთლიანად მოიპოვებს ძალაუფლებას დედამიწაზე და ამას ჩვენ თვალწინ ხედავთ, აგერ ჩვენ გარშემო ხედავთ ხო მთელ თანამედროვე ცივილიზაციაში, როგორ ძლიერდება ეს ძალები და როგორ ხდება მართლა მეუქმე ამა ქვეყნისა. მე ჩვენ შემდეგი წინასწარმეტყველებაც ვიცით ივანის გამოცხადებით, რომ ეს დაძლეული იქნება ეს ძალები, მაგრამ ეს შორეული მომავალია. ესე იგი, აი ამ მითშიც პირველად ასევე ლუციფერულ ძალებს უპირისპირდება, ანუ ეშმაკეულს და დევებს ანადგურებს. და არის გენიალური ადგილი ბაყბაყდევისა. როცა ის კლავს ბაყბაყდევს, როგორ იბადება ერთიდან მეორე. როცა ის კლავს ბაყბაყდევს, მის თავიდან სამი უმწეო ჭია გამოძრება. და ის თავს ეგენი მაინც არ დახოცო რა და აი ამირანი აქ ვერ ხედავს, კარგავს სიფხიზლეს, ასე ვთქვათ, ვერ ხედავს, რომ ის სამი ჭია, ეხლა ეს პატარა უმწეო ჭიები, თორე მე წინ შეხვდებიან სამი გველეშაპი, თეთრი, წითელი და ყვითელი. ისა წითელი და შავი. ესე იგი, როგორ დაიბადა ეს ერთიდან მეორე, აი ეს არის გენიალური ადგილი და სოფლის კაცობრიობის ისტორიაში ასე მოხდა, როგორ მოუმზადა ეშმაკმა თავის დიამეტრულად საწინააღმდეგო ნეგატიურ ძალას და ანუ ადამიანში როგორ მოუმზადა ადგილი მის შემოსვლას. ხო? აი ეს როგორი ლამაზად არის ნაჩვენები. ასევე აი ამ ადგილას ზუსტად არის საოცარი სურათი კიდევ, რომ ამირანი ნადირობს, ცნობილი ისტორია, ახლა ზედაროთ არ მოვყვები, ამირანი და მისი ძმები ნადირობენ და ედევდებიან ირემს, ირემი მიიყვანს მათ კოშკთან და კოშკს არ აქვს კარი. ხო? ესე იგი, შეანგრევს ამირანი ამ კოშკის კარს შევაშიგნით და
ხედავს რომ წევს ხა თვითონ უცნაური სურათია ხო კარი არ აქვს ფანჯარა არ აქვს კოშკს და აქ მომაკვდავი მკვდარი წევს სამცუმი წერილი უდევს და ცოლიც კი გვერდზე უზის და ტირის და ცხენიც იქვია და შუბიც იქვია იარაღიც იქვია და ის უბარებს რომ მე მთელი ცხოვრება დევებს ებრძოდი ესე იგი ისიც ამ ძალებს ებრძოდა ეს ერთი ისტორია კაცობრიობის და როგორ დამთავრდა იმისი ცხოვრება რომ მან სიცოცხლე დაამთავრა უფანჯრო და უკარო კოშკში ესე იგი აკა ის არავის არ მოუკლავს და მკვდარი და ფაქტობრივად ის არის უკარო კოშკში აი აქ ვინმე პირდაპირ ჩანს უკვე როგორ ნელა როგორ ჩადის მატერიაში და რითი მთავრდება კაცობრიობის როგორ ვითარდება კაცობრიობის ისტორია რომ ის გზა ის შეწოდების გზა რაც ადამიანთან იწყება და აი მატერიასთან კავშირშია ის ადამიანს აქცევს ტყვეობაში ესე იგი არც კარი აქვს და არც პანჭარა და არც არავის მოუკლავს იზოლაციაში იზოლირებული ხდება ხო ეს უკვე აი ეს არის სამცუმის გზა სამცუმი და ფაქტობრივად ამირანი ამ გზას აქცევს და ის ერთი დევი რომელიც უნდა მოეკლა სამცუმს და ვერ შეძლო ეს გააკეთა ამირანმა ხო მე ის შავმა გველაშაპმა ჩააყლაპა და ისე განთავისუფლდა მოკლედ ეს თემატიკა ახლა ძალიან ვრცელი და რა თქმა უნდა საინტერესოა ახლა დეტალურად არ მოყვებით მაგრამ ეს უკვე ზღაპრული თემებია და სხვა ზღაპრებშიც ხდება თუ როგორ იბრძვის გმირი ჯერ ეშმაკეული არსებების წინააღმდეგ იმათ ამარცხებს მე აშკარად ჩანს რომ ის მეორეები უფრო ძლიერები არიან იმიტომ რომ სატანა იერარქიულად უფრო მაღლა ვიდრე ეშმაკი ზოგადად ხო უფრო მაღალი იერარქიის ნეგატიური არსება სულიერ სამყაროშიც და აი ახლა უკვე შემოდის მეორე და უკვე გველეშაპებთან იწყებს ბრძოლას და ამათაც ამარცხებს და მივადექით ისეთ ადგილს როცა ეხლა ის შემდეგ ამარცხებს ის ღრუბელთ ბატონს და იქაც კარგად ჩანს ესე იგი რომ როგორი ძლიერია მიწიერებაში ამირანი იმიტომ რომ ის არ ჩაარჭოვს მიწაში ანუ იმის ამოძრობა არავის არ შეუძლია ესე იგი კაცობრიობამ როგორ აითვისა მიწიერი სამყარო როგორ შევიდა მიწიერ სამყაროში რომ მისი ჩარჭობილი ესე იგი ის არის ზოგადად ნიშნავს ადამიანის ნებელობით ნებას გამოხატულებას და იმდენად ძლიერია ის რომ ეშმაკები ვერ აძრობენო ესე იგი რას ნიშნავს ეშმაკი ხო ის ლუციფერია რომელსაც პირველად შეეცვლი ადამი ხო და უკვე იმდენად არის ადამიანი გაძლიერებული მიწიერების კვლევაში რომ მის ჩასობილ ის არის ეშმაკი ვერ აძრობს ესე იგი მაგრამ აი აქ არის საშუალება ზედმეტად შესვლა ამ მატერიაში ესე იგი ამას რაღაცა ზონა უნდა კონდეს აუცილებლად ხო როცა ის შეებრძოლება ღრუბელთ ბატონს, ანუ იმ ძალების გამოხატულებას, რომელიც ზევიდან არის და ის მიწაზე ცუდად დგას, აი ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდია ესეც, ესე იგი რომ როცა ის ღრუბელთ ბატონს ებრძვის, ვერაფერს ვერ აკლებს და ის ძალიან ძიმეთ არის შეჭურვილი, ეს ყამარის მამა, ხო? და როცა ამირანი ხმალს ურტყავს, ვერაფერს ვერ აკლებს და თვითონ ყამარი კარნახობს მის შვილი, ხო, რომ შენო ზევით რატო ურტყავ ხმალსო? ვერ ხედავ რომ ფეხები დაუცველია, ხო? ესე იგი მიუხედავად ისა რომ ის ძალიან დიდი ძალების გამოხატულება ის მიწაზე ვერ დგას. ვერ დგას. ვარად. სიმყარე არ არის. ამირანი ჯობნის მას სიმყარეში მიწიერებაში. და მოკლავს აი ამ ღრუბელთ ბატონს, ყამარი უკვე წამოყვანილი ყავს და აი აქ უნდა დამთავრდეს თითქოს ყველაფერი. ყველაფერი ჰარმონიულად არის, ყველაფერი თითქოს, მაგრამ ყამარი არ მოყავს ცოლად ამირანს. და აი ამ მითის ავტორი ასე ვთქვათ ხსავს ყველაზე უფრო გლობალურ პრობლემებს. აი სად არის დღეს გაჭედილი კაცობრიობა, რა პრობლემაა კაცობრიობას, რომ უეცრად უნდა ამირანს მოუნდება გახდეს პირდაპირ მნიშვნელობით ამირანი. ანუ ამირი ამ ქვეყნისა, მეუფე ამ ქვეყნისა და კიდევ ძალის მომატება უნდა. მაგრამ ეს საიდან ხედავს ესე იგი ის რომ მას ძალა აკლია, მან გაიგო რომ არის სადღაც ადამიანი, ვინც მასზე უფრო ძლიერია. ეს არის ამბრი არაბი, ვიღაცა. და წავიდა რატომ მიდიხარ რა გინდა ხო იმასთან მაგრამ საცოლე ყავს მოიყვანე ცოლად და იცხოვრე ბედნიერად მაგრამ ამ შემთხვევაში დამთავრდებოდა ეს ზღაპარი და ზღაპარი დაგვრჩებოდა მაგრამ აი მთავარი ხლა ის რაც მე ხდება რომ ამირანი მიდის ეს ამბრი არაბი უნდა შეებრძოლოს მოკლედ თავის ძალა უნდა გამოსცადოს მასთან და აი ეს გენიალური ეპიზოდია როცა ამირანი ჩადის ამ სოფელში სადაც ამბრი არაბი ცხოვრობს ამბრი არაბი მკვდარია და ამ დღეს არის მისი გასვენება და ესეც ძალიან ლამაზი ეპიზოდია ესე იგი ურემზე ასვენია ამბრი არაბი, და ერთ შემთხვევაში ფეხი, მეორე შემთხვევაში ხელი გადმოვარდნილი აქვს და ურემი რომ მიდის, ეს მიწას ხნავს. და ამ კოფოზე ზის მისი დედა. ეს შემთხვევაში დაზის, მაგრამ ახლა მას ნიშნულობა არ აქვს. ნუ დედა ზის და რაღაც ჯოხი უჭირავს და ეს მიყავს რა ხარები და მიასვენებენ. და ახლა ამან ამირანი იცნო და უთხრა რომ აგერო გადმოვარდნილი აქვს ფეხი ან ხელი აქვს. ეს სხვა ვერსიებს სხვა და გაუსწორეო. და ამირანი მივიდა დაეჯაჯგურა მის ფეხს და ვერც კი აწია. ესე იგი
ესე აღმოჩნდა რომ ამირანი რომელსაც თავისთავად დედამიწაზე ყველაზე ძლიერი გონია, მიცვალებულის ფეხსაც კი ვერ წევს. ესე იგი ეს რას ნიშნავს, რომ ესე იგი ამბრი არაბი მკვდარიც კი უფრო ძლიერია ვიდრე ცოცხალი ამირანი, ხო? და მაშინ დედამისმა გადმოხედა და უთხრა, აბა შენ როგორ ებრძოდიო ჩემ შვილსო და ეს ჯოხი რო ეჭირა ხელში, იმ ჯოხით გაუსწორა ფეხი. ის დედა ვინ არისო? და ეხლა მეო ხალი ვარო თორეო. კადა არ მეკადრებო თორე ხა ამ ჯოხითო შენო ცას შეგრებდიო. ასე ვთქვათ, შენ არა ჩემთანაც არაფერი ხარო, მაგრამ ეხლა ხალი ვარო და ნუ და ვინ არიან ეს დედაშვილი? ხო, აი აქაც ძალიან მნიშვნელოვანია ესე იგი, ვინ არის ამბრი არაბი, ხო? ამბრი არაბი არის ბევრად უფრო ძლიერი ამირანზე და ისიც მკვდარი ხდება სამცუმივით ამირანს და ისიც არავის მოუკლავს. ეხლა ზოგადად ჩვენ წარმოვიდგინოთ რომ ეს ყველა ერთი ადამიანია. ეს ერთ ადამიანში მიმდინარე შინაგანი ბრძოლა და შინაგანი პროცესია, ხო? ეს ამბრი არაბი სწორედ ის არის, რომელიც მიწიერებაში იმდენად ღრმად ჩამოვიდა, რომ მიწიერებაში ასეთი სიძლიერე სიკვდილს ნიშნავს. სწორედ ამას გვიჩვენებს მითი, ესე იგი, რომ აი ეს მიწიერებაში ასეთი ძლიერება სიცოცხლე კი არ არის სიკვდილი. და სწორედ იგივე დაემართა ამირანს და აი ამის მერე ის თავის ნათლიას ქრისტე ღმერთს თხოვს ძალის მომატებას. და აი აქაც ძალიან საინტერესოდ ჩანს, ესე იგი, აი ეს თავისუფლების თემა, რომ ღმერთი ეუბნება, რომ მე ვიცი, რომ შენ ამ ძალას სიკეთეში არ მოიხმარებო, მაგრამ მაინც მოგცემო, იმიტომ რომ ესე იგი ღმერთი არ მიდის თავისუფლების წინააღმდეგ. ესე იგი თავისუფალი არჩევანი უნდა გააკეთოს ღმერთმა. ესე იგი ღმერთი არ აჩერებს ამირანის აი ამ სწრაფვას, მიუხედავად იმისა, რომ ამირანი ეს თვითონ უნდა გადაწყვეტოს. ეს არის სწორედ ქრისტიანობის მთავარი პრინციპი, ხო, თავისუფლების პრინციპი, რომ ადამიანს უნდა შეეძლოს ჩაიდინოს, ან არ ჩაიდინოს ცოდვა, გაყვეს ქრისტეს გზას, ან არ გაყვეს. და აი მაშინ აღირებული მისი გადაწყვეტილება, ხო? თორე თუ ის ვალდებულია ისე გააკეთოს, მაშინ ეს არ არის თავისუფლება, ბუნებრივია, ხო? აი აქეთ ძალიან კარგად ჩანს ეს ქრისტიანობის ეს ძირითადი პრინციპი და იესო ქრისტემ მას დაუმატა კიდევ ძალიან დიდი ძალები. და აი ამის მერე უკვე ძალიან ნეგატიურია ამირანის მოქმედება, აქ საერთოდ აღარ ჩანს ამის მერე მას ყამარი ყავს თუ არა ყავს და საერთოდ საინტერესებს და ის უკვე გახდა მეუფე ამ ქვეყნისა, ანუ აეხლა გახდა ის ნამდვილი ამირანი, ანუ ამირან დარეჯანის ძე, ანუ ამირი მეუფე ამ ქვეყნისა, რაც სრულად აშკარად მიწიერ სამყაროში ასეთი ღრმა შეჭრა, ეს არის არიმანული, ანუ სატანური ქრისტიანული გაგებით და სწორედ ამიტომაც ის ახლა უკვე ხდება დაბმული აი ამ გამოქვაბულში, აი ამ რკინის ბოძზე. არის მიჯაჭვული, ხო? ეს არის მიჯაჭვული ამირანი, თავზეც გისახურია, თავახურია და ძალიან მნიშვნელოვანი და ახლა რა თქმა უნდა, ვინც ახლა ამით კითხულობს, ყველას უჩდება კითხვა, კაცო რა ეშველება ამირანს, რა ყველაფერად აღშფოთებული იყო, რომ ის უნდა განთავისუფლდეს ამირანიო და ვინ განთავისუფლებს ხოლმე შესანიშნავი ლექსის დაწერა ამის შესახებ, ხო, ამირანი. და თვითონ ეს ლექსი ძალიან ლამაზია და თვითონ ის საკითხის დასმაც, რომ როგორ განთავისუფლდება ამირანი, არათუ მნიშვნელოვანია, ეს თანამედროვე ნომერ პირველი ამოცანა თანამედროვე კაცობრიობის. აი სწორედ ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამირანის მითი, რომ მან დაგვისვა ჩვენ კი არ მოგცა პირდაპირ გზა განთავისუფლებისა. ეს იმდენად თანამედროვეა და იმდენად ყოველდღიურია ეს პრობლემები, რაც ამირანისაა, რომ ის რომ განთავისუფლებით ეს იქნებოდა ილუზია. იმიტომ რომ კაცობრიობა ამისგან არ განთავისუფლებულა. ჩვენ თავისუფლები არა. ჩვენ ვართ ამირანი. ხო, ეს არის აწყოს აღწერის თავარი პრობლემა. როგორ მოხდა კაცობრიობა ამირანის აი მატერიის ტყვეობაში და რა ეშველება, ხო? ეხლა ჩვენ რო გავიხსენოთ დაუშვათ იგივე პრომეთეს მითია რა. პრომეთეს მოხდა მიეჯაჭვა კავკასიას, მაგრამ ის წინა ეპოქა იყო და ამიტომ ბერძნულ სამყარომ მოხდა მისი განთავისუფლების გზა. ეს გზა რა იყო, ესე იგი, ნუ სხვა საკუთხით მოხდა ერთი ის, რომ ღმერთი, რომელიც არის ქირონი, უკვდავი, მაგრამ ძველი ღმერთი უნდა მოკვდეს. ღმერთები არ კვდებიან, მაგრამ საკუთარი ნებით შეეწირება, ხო? და ამის გვეუბნება, რომ ის ძალიან ძველი სამყარო, მიუხედავად იმისა, ძალიან ღირებულია, რაც მოიტანა, ის არის მასწავლებელი ყველა გმირების, მაგრამ ის საკუთარი ნებით კვდება, მაგრამ პატივიც მიაგეს და შვიდლოსის ზოდიაქოს დავიდა ცაში. ეს შვიდლოსის ზოდიაქოს გამოხატავს სწორედ ქირონი, ხო? და მეორე მხრივ თუ ადამიანი კუთხით შევხედავთ, მისი განთავისუფლების გზა ეს არის ჰერაკლეს ინიციაციის გზა. ჰერაკლე მიდის განთავისუფლებს პრომეთეს და მე გვეუბნებიან, თუ გაინტერესებს როგორ უნდა განთავისუფლდეს პრომეთე, აგერ შეისწავლე როგორ ვინ არის ჰერაკლე, ის კიდე რასაფეხურები გაიარა, ინიციაცია რასაფეხურები გაიარა და ეს არის პრომეთეს განთავისუფლების გზა. მაგრამ ჩვენი მითი არ გვაძლევს ამ გზას პირდაპირ და გვისვავს ამოცანას. იფიქრე ეძებე, როგორ უნდა განთავისუფლდეს ამირანი.
თვითონ ამ მითში არის გარკვეული მინიშნება, აი როგორი იყო შანსი მისი განთავისუფლების და ერთ-ერთი მითის მიხედვით ასეა, რომ მოხეული მითი ერთ-ერთი, რომ ერთი მონადირე, ერთ შემთხვევაში მწყემსია, მაგას მიდიოდა, სანამ ნადირობდა ჯიხვებზე და უცბად გაყვა დაჭრილი ჯიხს და ამან მიიყვანა გამოქვაბული. თანდან შემთხვევით ღია იყო გამოქვაბული, შევიდა და ხედავს ადამიანს უწერი აქაც დაფენილი და გოლიათი ადამიანი კლდეზეა მიჯაჭვული. და იქვე ხმალი დევს შორს და უთხრა მე ამირანი ვარო მოკლედ და მოკლედ ჩემი ხმალი მომაწოდეო და მე გადავჭრიო მეებს ჯაჭვებსო და გამთავისუფლებიო. და ეს ახლა დაეჯაჯგურა და ვერ აიღო ვერ თქო მძიმე იყო ამირანის ხმალს როგორ აიღებდა რა ვინმე ადამიანი იმის ტვირთს ესე იგი ხო რა აიღებდა. ხო და მაშინ წადიო შენო და მოიტანეო რაღაც ჯალამბარი და ღვედიო ჩაუბიო და მე მოვიწევ თვითონ და მე გადავჭრიო ამირანმა უთხრა ოღონდ ერთადერთი პირობა დაიცავიო რომ რო წამოხვალ იქიდან თავი უკან არ მიაბრუნო ეს ბიბლიაში ხშირად ხდება ხო ეს თემა და უკან არ მიაბრუნო თავი და არავის დაელაპარაკო და აი ამას ვერ დაიცავს ეს ცოლი გამოეკიდება უკან მოკლედ ამ მონადირეს და შეაცეცდება და უკან მიაბრუნებს თავს და როცა მივა კლდე დახურული დახვდება. ესე იგი ეს იყო ერთადერთი შანსი როცა შეიძლება ამირანი განთავისუფლებულიყო და ესე იგი სწორედ მითი ამას გვეუბნება რომ არის შანსი გან არ არის ის წელიწადში ერთხელ იხსნება ის კლდე მაგრამ აი რა უნდა გავაკეთოთ ამ დროს რომ ამირანი გავანთავისუფლოთ. ასევე ამ მითში არის ორი ასეთი ძალიან ზუსტი მინიშნება ამ პრობლემისა. პირველი არის რომ მაგრამ ეს სხვა მითებშიც არის მართალია, მაგრამ ამ მითშიც გამოყენებულია რომ ის ბოძი ასე თქვა თუ პალო ლითონის რაზეც არის დაბმული ეს ჯაჭვი იმას უჭირავს ამირანი და მთელი წელი არყევს რომ როგორმე ამოაცროს. და აი უკვე რომ მოახლოვდება ერთი წელი რომ გავიდეს უკვე რაც არყევს და ეს ისე მოირყევა რომ უკვე უნდა ამოაცროს რა შეუულია უკვე და ამ დროს მოფრინდება ჩიტი. ეს ჩიტი ჯდება ამ ლითონის ასე თქვა ბოძზე და გაბრაზებული ამირანი მოუქნევს მუშს ამ ჩიტი აფრინდება ეს დაარტყავს მუშს და ჩააჭოს უკან. და ისე უკან გამთელდება ისე და იწყებს თავიდან ყევას ერთ წელიწადი წლის ბოლოს ისე მოფრინდება ჩიტი ისე ჩაარტყავს. ნახა ამით რის თქმა უნდა მით იმას კი რა ხო რა მე ვერ ხვდება რომ არ უნდა დაარტყავს არა. ესე იგი სულიერ სამყაროდან ყოველთვის მოდის ხსნა. ჩიტი ეს არის სულიერ სამყაროდან მოსული ასე ვთქვათ მადლი და უნდა მიხვდე რომ იმას არ უნდა ჩაუხ მუშტი არ უნდა მოუქნიო. ეს არის სწორედ ის მინიშნება ისა რომ ადამიანი ესე იგი ამირანი თავის თვითონ დააბა თვითონ აძლიერებს იმ ბოდს რომელზეც არის დაბმული მთელი ცხოვრების განმავლობაში იმიტომ რომ ის ვერ ხედავს გზას განთავისუფლებისა თვითონ ხო თან მას თავისუფლებაც უნდა მაგრამ თანაც უნდა რომ იყოს მეუფე ამ ქვეყნისა და აი აქ არის წინააღმდეგობა შეუძლებელია შენ თავისუფლიც იყო და თან ამ ქვეყნის მეუფეც იყო რაც ამირანი ისი ვერ თავისუფლდება ეს ბორკილი შინაგანი ბორკილია და არა ის რომ გარეგნულად არის დაბმული ხო და მეორე ასეთი მოტივია იგივე ამ თავისუფლებისა რომ მის გვერდით ყოველთვის არის ძაღლი და ის სულ ლოკავს ამ ჯაჭვს ესე იგი როცა ახლა ესეთი პერსონაჟები ჩდებიან ხოლმე მითში ეს არასოდეს არ ნიშნავს რაღაც სხვას ეს ყველაფერი ეს ძაღლი შინაგანი ძაღლია და ის ჩიტი შინაგანი ჩიტია ამ სულიერებასთან კავშირი ხო და ეს ძაღლიც რა არის ესე იგი რომ ძაღლი მითოსურ ენაზე ეს არის ისეთი არსება ვისაც შეუძლია კვალის პოვნა ანუ სწორი გზის პოვნა შეუძლია და აი ამას შეუძლია შინაგანად შეუძლია ესე იგი ამირანს რომ თავისუფლდეს და შინაგანად შეუძლია მას რომ თუ თავის სწორად გაყვება აი ამ კვალს რაც შეუძლია ძაღლმა იპოვოს ის თავის თავში უნდა იპოვოს ეს თავისუფლების გზა ამას ნიშნავს ეს როცა ძაღლი ლოკავს მას მაგრამ ახლა რა ხდება ლოკავს ეს ფინია გაათხელებს ამ ჯაჭვს და აი უკვე უნდა გაწყვიტოს და ამ დროს მოვა აღდგომის პერიოდი დიდი ხუთშაბათი და ეს სხვათა შორის ტრადიციულად მართლა ასე იყო განამითი კი არ არის როცა მჭედლები მოვიდოდნენ ხოლმე დიდ ხუთშაბათს დავით სამჭედლოში ესეთი ტრადიცია იყო რომ სიტყვას არ იტყოდნენ როგორც იმ ვარიანტში იყო რა უნდა ეთქვა იმ წემს ან მონადირეს და ის უნდა გაინთავისუფლებინა ამირანი დუმარეთ აიღებენ ხოლმე და დაკრავენ პირველი გრდემლზე ურუს რომ ეს ჯერ ამირანის ჯაჭვი გავამთელოთ და მე ვიმუშაოთ ხო და აი ესე იგი როგორც კი ხუთშაბათი მოვა და იმ ფინიამ გაათხელა ეს ჯაჭვი და ამირანი უნდა გაწყვიტოს და არტყავს ეს მჭედელი ამ უროს გრდემლზე და მთელდება ჯაჭვი და ფინია თავიდან იწყებს ლოკვას ახლა ერთი შეხედვით რა დაუშავოს ამირანმა ახლა ამ მჭედლებს ხო ასეთი კაი საქმეებს უკეთებდა და აი მას განიცდის სწორედ ვაჟშაველაც თავის ლექსში ამირანში რომ რა ერთი არასამართლიანიაო
მაგრამ სინამდვილეში ეს მჭედელიც ვიღაცა სხვა კი არ არის. ესეც შინაგანი მჭედელია, თვითონ არის მჭედელი. ესე იგი თავის თავს ამ შემთხვევაში როგორც იმ თვითონ არ ჭობდა თავის დასაბმელ პავლოს იმ პირველ ვერსიაში, ამ ვერსიაში ესე იგი თვითონვე ამრთელებს ჯაჭვს, თავის შინაგანი მჭედელი. ესე იგი ის ვერ თავისუფლდება სწორედ იმისგან, რომ აი რაც დაკავშირებს კინასთან. კინა ეს არის ნებელობასთან დაკავშირებული ყოველთვის და იმ გადაჭარბებული ნებელობითი ძალებისგან ვერ თავისუფლდება და თუ გადმოვიტანთ თანამედროვე ეპოქაში, სწორედ აი ეს არის თანამედროვე ეპოქის პრობლემა, რომ ის ზედმეტად შეიჭრა მატერიაში. მატერიაში არის შეჭრილი. და იმდენად ღრმად, რომ ფაქტობრივად თავის დასამბელი ჯაჭვი თანამედროვე ადამიანმა, ანუ ამირანმა, ვისაც უნდა რომ მეუფე გახდეს ამ ქვეყნისა, თვითონვე გამოჭედა. ხო, აქ ეგოიზმის შემოდის, ხო? და აი ეხლა კი ეგო, რა თქმა უნდა, ყველა ბოროტების სათავე ქრისტიანული გაგებითაც ეს არის ეგოიზმი. და აი ამ შემთხვევაში შემოდის სწორედ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც არის თავისუფლების და სიყვარულის კავშირი. ეს არის ძალიან ფუნდამენტალური, ხო? ჩვენი თანამედროვე ხო? რაც აკლია კიდევაც და თანამედროვე კაცობრიობას თუ რამე აკლია, ნამდვილად სიყვარული აკლია პირველ რიგში და ეს თავისუფლების თემა ძალიან გადაჭრილია სიყვარულთან, იმიტომ რომ არანაირ თავისუფლებას არ აქვს ღირებულება თუ არ არის თუ ის კავშირში არ არის სიყვარულთან. და პირიქით, ესე იგი, და პირიქითაც, მაგალითად რო ავიღოთ ნებისმიერი ცხოველი, ხო? ყველა ცხოველს უყვარს თავისი შვილი. მაგრამ ეს სიყვარული კი არ არის, ეს არის ინსტინქტური სიყვარული. ეს მასში ჩადებული სიყვარული და მას არ შეუძლია რომ არ უყვარდეს. რა თქმა უნდა. ესე იგი, ის არ არის თავისუფალი. თავისუფალი არ არის არა მარტო დედამიწაზე ცხოველი, არამედ სულიერ სამყაროში არც სულიერი არსებები არ არიან თავისუფალი. ამიტომაც მათ არ შეუძლიათ იყვნენ ბოროტები. ესე იგი დაუჭირდა ანგელოს და ორანგელოს არ შეუძლია ბოროტი იყოს. ის მთლიანად ჩართულია საღვთო განგებულებაში და ის აკეთებს იმას, რაც სწორია, ღმერთისგან მომდინარეობს და უფრო მაღალი იერარქიებისგან მომდინარეობს, ხო? ამიტომ იქ სიყვარულზე ლაპარაკს აზრი არ აქვს. არც ის არაფერს არ აკეთებს არც სიყვარულის გამო და არც თავისუფალია, ხო? და აი ეს გაგება თავისუფლებასთან კავშირისა სწორედ ქრისტიანობამ მოიტანა დედამიწაზე სულად განსაკუთრებული სახით, იმიტომ რომ მართალია არსებობდა წინასწარმეტყველები, რომ უნდა მოსულიყო უზენაესი სულიერი არსება დედამიწაზე, მაგრამ ქრისტიანული გაგებით იესო ქრისტე დედამიწაზე მოვიდა თავისი თავისუფალი ნებით. რა ვინმე კი არ აიძულა, რაღაც კანონი კი არ ეწერა, იმას კი არ აღსრულებდა. მას რა თქმა უნდა ის იყო სრულიად თავისუფალი და შეეძლო მოსულიყო და არ შეეძლო არ მოსულიყო, ხო? ეს არავინ წვეტავდა, თვითონ წვეტავდა. ესე იგი, ქრისტე დედამიწაზე მოვიდა თავის სრული თავისუფალი ნებიდან, თავის გამომდინარე ადამიანებისადმი სიყვარულის გამო. და აი ამან მისცა ესე თქვა სტიმული და იმპულსი კაცობრიობის განვითარების გზას, როცა უმთავრესი გახდა, შევაჯამოთ, აი რა არის კაცობრიობის მიზანი, ყველაზე დიდი მიზანი, ხო? სწორედ ეს არის თავისუფლების მოპოვება, ანუ დედამიწაზე სიყვარულის რეალიზაცია. ესე იგი, სულიერ სამყაროში რომ სიყვარული არსებობს, ეს სიყვარული არ არის, რაც ადამიანს აქვს. თორე სერაფიმები სიყვარულის სულები არიან, მაგრამ ეს არის სიყვარულის სულიერი სამყაროში გამოხატულება, მაგრამ იმას რეალიზება ჭირდება დედამიწაზე, ხო? და ნება ჭირდება ადამიანს. აუცილებლად ნება. და მხოლოდ მაშინა, ასე ვთქვათ, ღირებული ადამიანის მიერ გამოხატული სიყვარული თუ ის თავისუფლებიდან მომდინარეობს, თუ თავისუფალი ადამიანი. ესე იგი, მე შემიძლია მიყვარდეს და არ მიყვარდეს. და თუ არ შემიძლია და ვალდებული ვარ მიყვარდეს, არა, მაგას არაფერი ღირებულება არ აქვს. აი მაგალითად, ადამიანს შეიძლება ქალს ყავდეს შვილი, რომელიც იყოს, ნუ დასაშინელი დამნაშავე და ბოროტი ადამიანი, მაგრამ ამას მაინც უყვარს. იმიტომ რომ შვილი, დედაა, ხო? აქ თავისუფლება არ არის. აბსოლუტურად არ არის თავისუფლება. ის შინაგანი ინსტინქტების გამო უყვარს, ხო? მაგრამ აი როცა შენ გიყვარს ის, რომ შეგიძლია არც გიყვარდეს, აი მაშინა ის ღირებული, აი კერიშენი. აი სწორედ ეს მოიტანა ქრისტიანობამ და აი ამიტომაც ეს არის ამირანის პრობლემა. ცენტრალური. ამირანი როგორც ნებელობის გამოხატულება, ის არის თავისუფალი. იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ რკინას ვერ შორდება. ხო, აი ეგოიზმს ვერ ძლევს თავის თავში. იმიტომ რომ მას თან უნდა რომ თავისუფალი იყოს. მაგრამ ამავე დროს უნდა იყოს ამირანი, ანუ ამირან დარეჯანის ძე, ან უნდა იყოს ამირი ამ ქვეყნისა. ისიც უნდა და ისეც უნდა და ეს მითი გვეუბნება რომ ორივე შეუძლებელია. რა თქმა უნდა. აუცილებლად. შენ უნდა განთავისუფლდე პირველ რიგში შინაგანი ბორკილებისგან. ეს ბორკილები გარეთ კი არ არის, შიგნით არის და ეს გზა არის სიყვარულის გზა, ცხადია. იმიტომ თავისუფლებას ღირებული მხოლოდ მაშინა თუ ის არსებობს სიყვარულთან ერთად. მაგრამ როგორ ეს მარტივი არ არის, ცხადია და ამიტომ აი ამას როგორც გამოცანა ისე გვიტოვებს ეს მითი და ორ ადგილას მივანიშნებს, აი ფინიას მაგალითზე რომ ის არსებობს ის შანსი, ის ლოკალ როგორ ისე ლოკავს. ეს ფინია შენ საერთაშორისო უნდა დაინახო.
ის ხო სიყვარულის გამოხატულება ფინია რაც არის არა ხო ესე იგი ის ერთგულად წევს და ლოკავს ამ საუკუნეების განმავლობაში მოკლედ ამირანის ჯაჭვს და ის ჩიტიც ხო და ის ჩიტიც იგივე ხო ის მოყოლა წელს მოფრინდება და დაჯდება შენ ვერ ხედავ რატომ მოფრინდა ის ჩიტი თორე ეს ორივე შენ შიგნით არის პირიქით რისხანება გიპყრობს და ხო რისხანება ესე იგი ვერ ხედავ და უკან არჭობ ამას ხო ყველაფერი ესე რაც ახლა აქ არის მოყოლილი ამ ბოლო ორ შემთხვევაში ეს ყველაფერი პროცესი ხო ადამიანის შიგნით ეს აი რაღაცა კი საუბრობ ხოლმე კი არ ხდება ადამიანის შინაგანი ბრძოლაა ხოლო ეს ბრძოლა ადამიანის შინაგანი ბრძოლა ეს არის იმ ბრძოლის პროექცია რაც სულ სამყაროში მიმდინარეობს რაც დაიწყო ეშმაკის ანუ ლუციფერის ამბოხებით ღმერთის წინააღმდეგ და ეს იყო ეგოიზმი ეს ყველაფერი დაიწყო ეგოიზმიდან და აი ჩამოტანილი იქნა ეს ეგოიზმი ადამიანში და უკვე აი ეს მითი გვეუბნება გვიყენებს ამოცანას როგორ უნდა შეძლოს ადამიანმა დაძლოს ეს ეგოიზმი და ცხადია ეს არის ამპარტავნება ეგოიზმი ეს არის სათავე ყველა ბოროტებისა დედამიწაზე და აქედან წარმოიქმნება სწორედ სწრაფვა დედამიწის მეუფებისა ანუ ამირან დარეჯანის ყოფნისა ანუ ამირად ამა ქვეყნისა რაც არიმანულია და სწორედ ამიტომაც ამირანს ქვია ამირანი ესე იგი ამ სიტყვის შედგენის დროს ორმაგი ასე ვთქვათ ის არის ერთი რომ არიმანთან ხდება პარალელის გატარება და დარეჯანის ძის დამატებით კიდე უკვე სიტყვათ თამაშია ასე ვთქვათ რაც ასევე ეფრესტალოსანში არის გამოყენებული რუსთაველის მიერ ისე რომ ძალიან ღრმად სოფხედრობრივ თვალსაზრისით ღრმად გააზრებული მითია ამირანი ამიტომაც არასდროს არ შეიძლება ის რაღაც კონკრეტულ ლოგამდე დავიყვანო ეს ქართული მითია ხო ქართული რასაც სუპერ ქართული როგორი საინტერესოა რომ ჩვენ ეს ქართულ მითოსში ხო ეხლა ძალიან დიდარი მითოსი გვაქვს ჩვენ თქვენგან ვიცი ეს ფაქტობრივად და როგორი ამ გლობალური პრობლემის ასე ვთქვათ რეალიზაციის და ზღაპრებში ესე იგი ერთგვარი ის მინიშნებებიც გვაქვს აი სწორედ აქედან ჩანს იმ კულტურის იდეა ესე მითი ყველა ხალხს აქვს მითი ეგეთი ხალხი არ არსებობს მითი რო არ კონდეს ხო რასაკვირველია მაგრამ ყველას მითებში სხვადასხვა პრობლემებია დასმული პატარა ზოგადად აქ არის ძალიან დიდი იგივე ჩვენი ზღაპრებიც ახლა ჩვენი ზღაპრების ფენა არის ერთ-ერთი უძლიერესი მთელ მსოფლიოში როგორც ქართული ხალხური სიმღერა აღიარებულია იმიტომ რომ სმენადია და ადვილად გასაგებია უფრო და აღიარებულია როგორც აი ძალიან განსაკუთრებული მოვლენა თუ ასე ჩვენ ზღაპრების სფეროს და მითების სფეროს განვიხილავთ აი ასეთივე დონეზე არის ეს სფეროც მაგრამ პრობლემა იმაშია რომ როგორც ზღაპრების ასევე მითოსის სფერო ძალიან დეგრადირებულია საქართველოში. ეხლა ჩვენ რა ვიღოთ ის მითები რაც ამირანის შესახებ არსებობს და ყველა წავიკითხოთ უამრავ კურიოზებს დავინახავთ იქ. აი უამრავი გადახლართული გადაზღაპარში გადასული დამახინჯებული და ზღაპრებშიც იგივეა ზღაპრებში ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს სწორედ იმის გამო რომ ჩვენთან დიდი ყურადღება არ ექცეოდა ძველად მის ჩაწერას ეს ძალიან გვიან ჩავწერეთ ფაქტიურად მე-19 საუკუნის ბოლოდან დაიწყო ბოლო წლებიდან დაიწყო მითების და ზღაპრების ჩაწერა და უკვე ძალიან დეგრადირებული იყო ერთიც და მეორეც. ასე მე სოფხედელური თვალსაზრისით არის ძალიან ისეთ მაღალ დონეზე თორემ და ძალიან ბევრი დაიკარგა კიდეც. ესე ჩვენ რა ვიყოთ რაოდენობრივად მითები ბევრი არ აქვს. ისე მეტყვი რომ 25 საუკუნის წინ ჩაწერეს ბერძნებმა და ამდენი ხანი ჩაწერილი სახით აქვს და ჩვენ ცოტა როცა მითოსური სამყარო ცოცხალი იყო არ ჩაწერეს ჩვენო წინაპრებმა. არ უყარდათ ქართველებს წერა. და ამან ძალიან დააზარალა ჩვენი მითების და ზღაპრების სამყარო. ბატონოთან რაღაც როგორც ყოველთვის თქვენთან საუბარი და თქვენი მოსმენა უბრალოდ არის ძალიან საინტერესო და ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანი. აი მართლა რაღაც შეზღუდულ დროში როგორ შეძელით ამხელა ინფორმაციის მოტანა ჩვენთვის და ჩვენი მსმენელებისთვის. გმადლობთ ამისთვის ბატონოთან ძალიან მნიშვნელოვანი იყო. და ჩვენ დავინახეთ ერთგვარად სიყვარული როგორც განხტობის გზა მითოსური კუთხით და ამირანის ასე ვთქვათ. უბრალოდ რასაკვირველია რეალიზაციის გზებს უკვე მოძებნა უნდა ყოველთვის. რეალიზაციის გზებს ყოველთვის იგივე თქვენს კონკურსშიც რა თქმა უნდა ყველა ადამიანი თავისუფალია და ისწორეს შემოქმედებითი უნდა იყოს ეს გზა. ძალიან ხშირად ხელები თვითონ ფიქრობენ და არა თავი შემოქმედებაში. შემოქმედებაში ხელები ფიქრობენ და ხელებმა უნდა იფიქრონ. დიდი მადლობა, გაიხარეთ ბატონო.